nedesa Christe mars homar angelos mi ატენის დედათა მონასტერში აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულისთვის განსაკუთრებულად ემზადებიან. აქ თითოეული წუთი ლოცვას და მორჩილების შესრულებას ეთმობა. დილის 5 საათიდან გვიან ღამემდე. სამზად ისე არის როგორც გარეგნული დაუშვათ ისე შინაგანი სულიერი. გარეგნულში რას გულისხმობ ახლა იქ წერცხი იღებება, პასკაკეტება, სეფისკვერი საკმაოდ დიდი რაოდენობით ცხება, იმიტომ რომ ეპარქიას ჭირდება. ამის პარალელურად მთავარი და მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის ლოცვები. კლდეებში მოქცეული და გარესამყაროსგან სრულად მოწყვეტილი დედათა მონასტერი უკვე 20 წელია რაც არსებობს. სიმწვანეში ჩაფლული სამონასტრო კომპლექსი ატენის ულამაზეს ხეობას გადაჰყურებს. ირგვლივ ყველაფერს დედების და მათი წინამძღვრის იღუმენია ნინოს მზრუნველი ხელი ატყვია. დასაწყისში ვიყავით სულ 5 მონასტრის წევრი, ამჟამად 20 ვართ. ეს არის ვიტყოდი ერთი დიდი ოჯახი და საკმაოდ ჰარმონიული ოჯახი. იმიტომ რომ ყველას ესმის მისია, თავისი აქ მოსვლის მიზანი, სულის ცხონება. ჩვენი დაძმები, ჩვენი მშობლები, ახლა ახლობლები შეიძლება წელიწადში ან ორ წელიწადში ერთხელ ვნახოთ და ჩვენ ყოველ დღე ნამდვილად ერთმანეთის დედის ვართ, მებით ვართ და მშობლების და ახლობლების და ვცლით რომ მიტყვა ჩვენს ახლობლებს, ერთმანეთს ვუცლით. დედებს შორის უხუცესი 80 წლის დედა მარიამია. უკვე 15 წელია ასეულობით კვერცხის შეღებოა მისი მორჩილება. ეს მონასტრის ტრადიცია, არა მარტო მონასტრისა, ყველა მართლმადებელი ქრისტიანული ოჯახისა, რომ საღდგომოდ ყველგან იღებება კვერცხი. ასე იყო ჩემს ოჯახშიც და ასე ვაგრძელებ მონასტერში. საერთოდ კვერცხი უკეთესია შეღებოს ბუნებრივი საღებავით. სულ სხვა გემო აქვს შულო კვერცხს, შეღებილს ან ენდროთი. ოჯახშიც ასე ხომ ხშირად ბებიები ღებავენ ხოლმე უფრო უფროსი ადამიანები და დედაომის მრჩილება დამაკისრა და ძალიან შემიყვარდა ეს მრჩილება, მეწყინება რომ ჩამომართო და სხვას გადასცე. ალბათ მოსწონთ კიდევაც შეიძლება, არ ვიცი. ეპისკოპოსის ცხობა მონასტრის ერთ-ერთი აუცილებელი თითქმის ყოველდღიური მორჩილებაა, მაგრამ ამჯერად სააღდგომო ლიტურგიისთვის ემზადებიან. ეხლა სააღდგომო სამზადისში უფრო მეტი ინტენსივობით, აი სიხშირით, უფრო მეტი სიხშირით გვიწევს ეპისკოპოსის დაცხობა. იმიტომ რომ ღვთისმადლით მრევლი გაიზარდა ეკლესიაში და ამიტომ ძალიან ბევრი ეპისკოპოსის შეგზავნა ხდება წირვალოცვაზე. პროცესი საკმაოდ ხანგრძლივი და შრომატევადია, ამიტომ ცხობის პროცესში 5-მდე ადამიანია ჩართული. ჩვენ ვაცხობთ როგორც დიდ ეპისკოპოსს წირვისათვის, ასევე პატარებს. ეს პატარები ძირითადად ემსახურება მრევლის მიერ ცოცხალთა და მიცვალებულთათვის მოსახსენებლად შეგზავნას წირვისთვის. ეპისკოპოსის გარდა აქ ტრადიციულად ცხვება პასკაც. 10 წელია უკვე მონასტერში ცხოვრობ, 10-დან უკვე თითქმის 8 წელია ყოველთვის მივაცხოვრებ პასკას. დედა შუშანიკის თავმდაბლობის მიუხედავად, პასკის საოცარი სურნელითა და არომატითაა გაჟღენთილი მონასტრის სატრაპეზო. განსაკუთრებული არაფერი ვამზადებ ჩვეულებრივად პასკას, უბრალოდ ალბათ თუ ხალხს მოსწონს, არის ეს ლოცვისა და ღვთისმადლის შედეგი. ისე ჩემსა და ისე ჭირთა მასური ჩემი და არამინეც მეხალთა მტერთა ჩემთა. ყოველდღიური მორჩილების შემდეგ საღამოს ღვთისმსახურება, სერობა იწყება. ამ პატანებითა და შეურაცხებითა ვითან. ეს საკითხავებიც ერთი არის საკმაოდ, რომ განიცდი უფლის თვითონ მდგომარეობას, რა განიცა და იმ პერიოდში ყოველდღურად და ამ ყველაფერს განიცდი, არის ეს ასე ტკივილი, თვითონ მათანაცად ტკივილი ეს ფიზიკურადაც და სულის გეტანჭება და ტკივილი რომ უყურებ უფლის ასეთ წამებას. მონასტრის დედებისთვის, ისევე როგორც მართლმადიდებელი მრევლისთვის,
აღდგომის მოლოდინითა და იმედით გათენდება ხვალინდელი. სიცოცხლის სიკვდილზე გამარჯვების დღე.